საღამოშიდობის. თქვენ უყურებთ ინტერაქტიულ პროექტ აკვარიუმს, მე მისი წამყვანი პაადაძე გურიგორ გუნდთან ერთად მოგესალმებით, რა თქმა უნდა. დღეს საუბრობთ თემაზე, რაზე გიყვართ საუბარი. ალბათ ჩვენი გადაცემისთვისაც საკმაოდ ბუნებრივი და ორგანული თემაა, იმიტომ რომ ზუსტად აქ 1 საათის განმავლობაში ამას ვაკეთებთ. და ვსაუბრობთ სხვადასხვა თემებზე, ისევე როგორც ვაკეთებთ ამას სხვაგანაც, იმიტომ რომ ის ადამიანებიც კი, ვისაც ცოტა ლაპარაკი უყვარს, ისინიც კი ხანდახან რაღაცაზე საუბრობენ. და თემები, რა თქმა უნდა, მრავალფეროვანია, დაწყებული ამინდიდან, როგორც ხუმრობენ ხოლმე, როდესაც არ გაქვს რაღაც სალაპარაკო და იწყებ ამინდზე საუბარს, დამთავრებული გლობალური დათბობით, პოლიტიკით, უცხოპლანეტელებით და ასე შემდეგ, ლაპარაკობთ მოკლედ ყველაფერზე, რასაც შევწვდებით გონებით და რასაც ვერ წვდებით კიდეც. ანუ ყოველთვის არ საუბრობთ მაგალითად იმაზე, რაც ვიცით. და შეიძლება ვლაპარაკობდეთ ვარაუდებითაც. რამდენად ხშირად საუბრობთ ხოლმე, დავუშვათ განზოგადებულ თემებზე, იმაზე, რაც არ შეეხება თქვენს ყოველდღიურობას, არ გეხებათ პირდაპირ და ასე ვთქვათ, ის თემა, რაზეც საუბრობთ, არ მოახდენს, ან არ ახდენს ზემოქმედებას კონკრეტულად თქვენს ცხოვრებაზე და ამას აკეთებთ უბრალოდ იმიტომ, რომ ბოლო-ბოლო კარგი გასართობია. როდესაც მეგობრებს ნახულობთ, ალბათ ყველაზე მეც რასაც ვაკეთებთ არის საუბარი. კი, რა თქმა უნდა, აქ შედის ბუნებრივია შინაარსი, თუ რაზე ვლაპარაკობთ, როდესაც ადამიანი გვენატრება, როდესაც ადამიანი დიდი ხანი არ გვინახავს, ძალიან გვაინტერესებს როგორ არის და რა თქმა უნდა, რაც უფრო მეტი სითბო ადამიანებს შორის, მით უფრო მეტის გაზიარება სურთ ერთმანეთისთვის და ეს ასეც ხდება, დიდი ხნის უნახავ მეგობარს, ანუ ველაპარაკებით ყველაფერზე დაწყებული წვრილმანებიდან დამთავრებული იგივე გლობალურ თემებამდე მისული, ზოგადად რაზეც გვილაპარაკია, შეიძლება კი არ რაღაცნაირად მეორე სუნთქვა გაიხსნას მეგობრობას და ისეთ რაღაცებზე ვილაპარაკოთ, რაზეც მაგალითად მანამდე არ გვისაუბრია. ანუ ასე თუ ისე, მაინც ყოველი ჩვენგანი არჩევს ადამიანებს, ყავს მეგობრები და ამ მეგობრებშიც უშუალოდ განსხვავებული ადამიანები ყავს ბუნებრივია, ჩვენც ისეთივე განსხვავებული ვართ როგორც ისინი და უშუალოდ ვიღაცასთან უფრო შეიძლება კომფორტული იყოს სპორტზე საუბარი და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა იმ ადამიანს უყვარს სპორტი და იმიტომ, მაგრამ მეორესთან სპორტზე ვერ ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ შეიძლება სპორტი არ უყვარდეს და იყოს, არ ვიცი, მოგზაური, პოლიტოლოგი, ისტორიკოსი, ან უბრალოდ კარგი მზარეული და თემები მოკლედ მრავალფეროვანია, თითქმის ყველაფერზე შეგვიძლია ლაპარაკი და ბუნებრივია იგივე ხდება აქაც და დღეს ანუ ასე მთლიანობაში ვსაუბრობთ ამ ყველაფერზე და ვსვამთ ამ შეკითხვას, რაზე გვიყვარს საუბარი. ჩვენი ტელეფონის ნომერი არის 032810909, დაგვირეკეთ ამ ნომერზე, დაელოდეთ ხმოვან სიგნალს, შემდეგ შეგიძლიათ ჩაწეროთ ხმოვანი შეტყობინება, ან პირდაპირ დაგიდოთ ხურმილი, ჩვენ რა თქმა უნდა დაგიკავშირდებით იმისთვის, რომ პირდაპირ ეთერში ისაუბროთ იმაზე, თუ რაზე გიყვართ ხოლმე საუბარი. ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია შეკითხვა შემოუბრუნოთ კიდეც, ესეც ჩვენს ხელშია და ბუნებრივია, როდესაც აღვნიშნოთ რაზე გვიყვარს საუბარი, მაგალითად აღვნიშნოთ ისიც, რაზე არ გვიყვარს საუბარი. და შეგვიძლია შევიმუშაოთ რაღაცნაირად სკალა 0-დან 10-მდე, როგორც აკეთებენ ხოლმე და დავაყენოთ ყველაზე ხშირად რაზე ვლაპარაკობთ, იმას დავუწეროთ 10 კულა, ხოლო ყველაზე იშვიათად ან არასასურველ თემას, მივანიჭოთ უფრო 0-ისკენ ახლოს რომელიმე ციფრი. ძალიან საინტერესო სტატისტიკა გამოიკვეთება ჩემი აზრით ამ საუბრის დროს, იმიტომ რომ იმ განსხვავების გამო, რაც არის ნებისმიერ ადამიანებს შორის, ჩანს ხოლმე, ანუ თუ გისაუბრიათ, ძალიან კარგად ჩანს, თუ რაზე უყვარს ადამიანებს ლაპარაკი და რაზე არა. თუმცა სპეციალისტები ასევე აღნიშნავენ, რომ ხშირად ადამიანები მიუხედავად თემისა, იმაზე ლაპარაკობენ, რაც მათ აწუხებთ. რაც არ უნდა დავუშვათ განზოგადებული თემა იყოს და რაც არ უნდა პიროვნული იყოს. ანუ ამ შემთხვევაში, მანამდე რაც ვთქვით, რომ
ხანდახან ვეხებით ისეთ თემებს, რომლის შესახებ შეიძლება ძალიან მცირე ინფორმაციას ფლობდეთ და დიდი ინტერესიც არ გქონდეს, უბრალოდ ჩავერთოთ საუბარში. აქაც ვცდილობთ რაღაცნაირად საკუთარი თავის შემოტანას, როგორც ზღაპრებში ახალ, როდესაც გმირს უნდა რომ სხვასაც დაანახოს საკუთარი შესაძლებლობები, რომ დავუშვათ ამაშიც ერკვევა, ან უბრალოდ თავისით სოდნით, ასე ვთქვათ, მოაწონოს სხვას თავი და ეს უკვე ამ შემთხვევაში რაღაც მიზანს ემსახურება. პირველ რიგში, ალბათ, ასე ვთქვათ, საკუთარი თავის წარმოჩენის და მერე უკვე რისთვის უნდა წარმოაჩინო თავი, ბუნებრივია, მაგალითად გასაუბრებაზე რო ვილაპარაკოთ, იქაც საუბრობთ. ძირითადად დავუშვათ HR-ი, როგორც ამბობენ, ადამიანების რესურსების მმართველი გვისვამს რაღაც შეკითხვებს, იყურება ჩვენს შრომით და განათლების ისტორიაში და რაღაც შეკითხვებს სვამს და ჩვენ რა თქმა უნდა პასუხობ. მიუხედავად იმისა, რომ ამისთვის ყველა ემზადება და ეს რა თქმა უნდა იგივე HR-მაც იცის, რომ ყველა ემზადება, იმიტომ რომ თვითონაც თავის დროზე გასაუბრების საშუალებით მოხვდა ამ ადგილზე, გამოცდილება აქვს. შესაბამისად, მას ვერ მოვატყუებთ, რაც არ უნდა მოვატყუებთ, მაინც გამოჩნდება მე შრომითი პროცესის დროს, მაგრამ მთავარი ისაა, რომ საუბრის დროს ყურადღება ექცევა არა მარტო სიტყვებს, არამედ პოზებს, მიმიკას, ჟესტებს, მოკლედ ყველა იმ თამდევ მოქმედებებს, რაც ახლავს საუბარს. და ბუნებრივია ეს ასე ვთქვათ, თანხლები ინფორმაცია სპეციალისტისთვის, გადაშლილი წიგნივით შეიძლება არ იყოს, ასე ვთქვათ, პირდაპირ არ წაიკითხოს მოქმედებები თუ რას გულისხმობთ, მაგრამ ასე ვთქვათ, ვარაუდების დიდი არჩევანიდან საკმაოდ შეამციროს და დაავიწროვოს ის სავარაუდო პასუხები თუ უშუალოდ რას ნიშნავს თქვენი ჟესტი. და თქვენც ისევე თუ აქცევთ ადამიანის ყურადღებას, ბუნებრივია, ვინც ახლა უყურებს ეთერს, ხედავთ, რომ მე ხელებით მე ჟესტიკულაციას ვაკეთებ და ეს ალბათ გასაგებიცაა, ვინც არაერთხელ გვიყურებს, ან ზოგადად არაერთხელ უყურებს ტელეეთერს, ხედავს ადამიანებს და ცდილობს მთლიანობაში აღიქვას, ხედავთ რამდენი სიტყვა ვთქვი იმისთვის, რომ მე თქვა რომ ვშფოთავ. და საკმაოდ მარტივია ეს ღიმილიც, ასე ვთქვათ, მოსყიდვის ერთ-ერთი საშუალება ადამიანებს შორის, როდესაც ვცდილობთ რაღაც უხერხულობა, სუბიექტურად უხერხულობა, რა თქმა უნდა, სუბიექტური სიმართლე გადავფაროთ, ასე ვთქვათ, ღიმილით, რომ მაპატიეთ, მე ძალიან კარგი ადამიანი ვარ, როგორც ამბობენ, ესეთი ჩაცინება, რაც ისევ გამიმეორებ და სხვადასხვა ჟესტიკულაციით რაღაცნაირად შევქმნათ ბარიერი ჩემსა და სხვას შორის, ამ შემთხვევაში კამერას შორის, იმიტომ რომ ბუნებრივია თქვენ ტელეეკრანებს უყურებთ და ჩანს გამოსახულება აი ოთახის მონაკვეთის, ხოლო მე მიუხედავად იმისა, რომ გესაუბრებით პირდაპირ, ამ ყველაფერს ვაკეთებ, ასე ვთქვათ, პატარა შავი კამერისთვის, რეალურად ობიექტივში ვიყურები და ამიტომაც, როდესაც თუ სუბიექტურზე გადავალთ, რა თქმა უნდა, როდესაც მე ახლა ვცდილობ გესაუბროთ, მე ნაწილობრივ ვშფოთავ, იმიტომ რომ თქვენს რეაქციას ვერ ვხედავ. და ალბათ იმასაც აკვირდებით ხოლმე, როდესაც არის ზარი, როდესაც მაყურებელთან უკვე აქტიური კონტაქტი გვაქვს ეთერში, მაქვს, ამ შემთხვევაში გაცილებით უფრო შვიდი ჟესტიკულაცია მაქვს და შესაბამისად, საუბრობ უფრო რიდის გარეშე. და ყველა ეს ჟესტი, წაკითხვადია და ესეც თან სდევს საუბარს. ბუნებრივია გადაცემა, რომელიც მით უმეტეს აწყობილია, ასე ვთქვათ, დიალოგზე, ინტერაქტიული გადაცემა, მოითხოვს ზუსტად მაყურებლის ჩართვას და არაერთი მაყურებლის იმისთვის, რომ ყველამ ერთად, ჩვენ აქეთ ამ მხრიდან და თქვენ აქეთ ამ მხრიდან რაღაცნაირად შევქმნათ ერთიანი სურათი, რაღაც სტატისტიკა, რაღაც კონკრეტული მოვლენის თუ თემის გარშემო. და მაყურებელმაც არ დააყოვნა, პირდაპირ ეთერში ხართ, საღამომშვიდობის აკვარიუმში ხართ. საღამომშვიდობის. გამარჯობა. ვისაუბროთ თემაზე გარდა ამინდისა.
კი ბატონო, აი ამინზე რატო არ გიყვართ ხოლმე ლაპარაკი? პირდაპირ ხერხს შეეხო. ზედაპირულია, იმდენად აი არაფერი რო არ გაქვს სალაპარაკო, მაგ დროს ლაპარაკობ მხოლოდ ამინზე. ანუ ახლობელი ადამიანებიც თქვენ შემთხვევაში არ საუბრობენ ხოლმე ამინზე. კი, საუბრობენ, ყველა საუბრობს ამინზე. თუმცა არავის არ აინტერესებს, ყველა მიცის როგორი ამინდია. უბრალოდ სალაპარაკო თემა როცა არ აქვს, მაშინ ლაპარაკობენ ამინზე. მეც ვლაპარაკობ ამინზე, როცა არ მაქვს არაფერი სალაპარაკო. თუმცა ამოვიხვნეშით სალაპარაკო. ზიანი როცა წინს არ მოგწონს რო წინს, როცა ცხელა არ მოგწონს რო ცხელა და ასე შემდეგ. მაგრამ საუბარი მიყვარს. ყველაზე ხშირად რაზე საუბრობთ ხოლმე? საკუთარ თავზე ალბათ. ანუ ეს იცით და შეგნებულად ლაპარაკობთ თუ მე რო ფიქრდებით რაზე ლაპარაკობ? მე შეუგნებლად ხვდები რომ საკუთარ თავზე, საკუთარ ამბებზე უფრო მეც ლაპარაკობ და მანქანებზე. ანუ ტრანსპორტი გიყვართ? კი. ანუ მანამდე ლაპარაკობდით შესავალში, ანუ სკალა რო ავიღოთ, ასე ვთქვათ, 0-დან 10-მდე, როგორც მივხვდი 0-ზე ამინდია, ყველაზე იშვიათად რაზეც ლაპარაკობ და აი 10 ტრანსპორტზე უფრო არის რამე? ტრანსპორტზე, კი, ალბათ უფრო ტრანსპორტზე. უკიდურეს შემთხვევაში ტრანსპორტი. მუსიკა, ფილმები, ტრანსპორტი და ასე შემდეგ. და პოლიტიკაზე არ ლაპარაკობთ ხოლმე? პოლიტიკაზე გააჩნია, ანუ ყველასთან პოლიტიკაზე ვერ ვლაპარაკებ, მაგრამ ნაკლებად ვლაპარაკობ პოლიტიკაზე. კი ბატონო, ანუ არის ადამიანები, ვისთანაც ლაპარაკობთ პოლიტიკაზე, არის ადამიანები, ვისთანაც არ ლაპარაკობთ. ვისთანაც ვერ ვლაპარაკებ პოლიტიკაზე. იმიტომ რომ თავგადაკული ფანატია რომელიმე მიმდინარეობის თუ და აზრი არ აქვს ლაპარაკს. ხშირ შემთხვევაში როცა აზრი არ აქვს ლაპარაკს და იმდენად ჩაციკლულია რაღაცებზე, რომ უბრალოდ აზრი არ აქვს ლაპარაკს. ამიტომ საერთოდ არ ღირს ადამიანებთან საუბარი პოლიტიკაზე, როცა რაღაც კონკრეტული რაღაცა აქვს ჩამოყალიბებული და თუ შეიძლება რომ აი რაღაც გაუზიარო, იმ შემთხვევაში შეიძლება საუბარი. გასაგებია. საინტერესო რა არის კიდე იცით? ანუ ბევრია ის ადამიანები, ვისთანაც ზოგადად შეუძლებელია საუბარი, არა მარტო პოლიტიკაზე, არამედ საერთოდ. საერთოდ? თუ ყველას რაღაცაზე შეუძლია. ადამიანი თუ არსებობს და არ ესაუბრები, შესაბამისად ესეთი ადამიანი შენთვის არ არსებობს. აჰა, მე ვსაუბრობ, მაშინ სადამე ვარსებობ. ნამდვილად. კი ბატონო. ანუ და იგივე თქვენს დაუშვათ წრეში, ასე ვთქვათ, ბაბლში, როგორც ამბობენ, ნებისმიერ, საზოგადოებაში, სადაც თქვენ ხვდებით ხოლმე. იქ ადამიანები ხშირად ლაპარაკობენ საინტერესო რაღაცებზე თუ არა? თუ არა საინტერესო თემები ხშირად უბრალოდ ის ადგილებია, სადაც თქვენ უბრალოდ ჩაიარეთ და შემთხვევით მოხვდით. არა, ზოგადად მიყვარს საუბარი, მიყვარს ადამიანები, რომლებიც საუბრობენ და ვღებულობ რაღაც ინფორმაციას საინტერესოს ჩემთვის. შესაბამისად, ხვდები და ვიკრიბები ისეთ ადამიანებთან, ვისთანაც საინტერესოა საუბარი. თუ არ არის საინტერესო, ესე იგი მე იქ არ ვარ. და ყოფილა შემთხვევა, როდესაც არ იყო საინტერესო და მე აღარ იყავით თუ ყოფილა შემთხვევა, რომ ესეთი მომენტიც ყოფილა, რომ აი მგონია, რომ იქნება საინტერესო ადამიანი, თავიდან მოგეჩვენება, რომ არის საინტერესო ადამიანი, იწყებს საუბარს და ხვდები, რომ ყველაზე უინტერესო ადამიანი შეიძლება იყოს, ისეთ თემებზე იწყებს საუბარს, ჯობია, რომ საერთოდ გაჩუმდეს და გავცლივარ უბრალოდ იქაურობას ისე ჩუმად. არად. მაშინ დასრულებამდე მაინც უნდა გკითხოთ, ვიფიქრე და ორ ასე ვთქვათ, არა თანაბარი არ გამოვა, მაგრამ ერთი მხრივ, ფანატი, რაზეც მანამდე ლაპარაკობდით, აი ფანატიკოსი, ნებისმიერი თემის მნიშვნელობა არ აქვს, ეს რელიგიური იქნება თუ პოლიტიკური. და საკმაოდ, ასე ვთქვათ, არ მცოდნე, უინტერესო ადამიანი, რომელიც საერთოდ არ ლაპარაკობს. ამ ორ შორის ვის აირჩევდით? რომელიც ბევრს ლაპარაკობს, მაგრამ მხოლოდ ერთი მიმართულებით და საერთოდ სხვა არაფერი არ ესმის, ან მეორე, რომელიც საერთოდ არ ლაპარაკობს და არ ვიცით ახლა რო ილაპარაკებს. საერთოდ არ ლაპარაკობს, ჯობია, მე ვილაპარაკებ, იქნებ რამე გაიგოს.
გასაგებია. ანუ შეიძლება ბევრი იცის, უბრალოდ ლაპარაკი არ უყვარს. ხო, შეიძლება. ამიტომ უფრო საინტერესო იქნება. არის იდუმალება გაცილებით უკეთესია, ვიდრე ცალმხრივი რაღაცისადმი ბრმანდობა. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვირეკეთ, როგორც ვთქვათ, დასასრულისკენ მივდივართ. მადლობა თქვენ, რომ არსებობთ. გმადლობთ. მიუხედავად იმისა, რომ ლაპარაკი ყვარებიათ, მაინც უფრო მეტი მე ვილაპარაკე, მე მგონი. მადლობთ, რომ დაგვირეკეთ. რაზე საუბრობთ, რაზე გიყვართ საუბარი და მოდით დავამატოთ ესეც, რაზე ყველაზე ნაკლებად რაზე გიყვართ საუბარი და ყველაზე ხშირად რაზე გიყვართ საუბარი, ამაზე ვილაპარაკოთ. ასე ვთქვათ, შევქმნათ სტატისტიკა. ჯერჯერობით, ვთქვათ, უქულა ენიჭება საუბრის, ასე ვთქვათ, მანერას, სადაც ხშირად საკუთარ თავზე ვლაპარაკობთ. ტრანსპორტზე და ამ პირველი მაყურებლის საუბრიდან გამომდინარე, ყველაზე ნაკლებად საინტერესო, რაღაცნაირად ფანატიკურად განწყობილი ადამიანებია, მიუხედავად იმისა, რა თემაზეა საუბარი. ნახოთ შემდგომში რა იქნება. ჩვენი ტელეფონის ნომერი უნდა გავიმეორო ყოველ შემთხვევისთვის 032-291-0909. დაგვირეკეთ ამ ნომერზე. დაელოდეთ ხვან სიგნალს და შემდეგ შეგიძლიათ გათიშოთ ყურმილი. ჩვენ გადმოგირეკავთ და მოგცემთ საუბრის საშუალებას ეთერში, რათა გაგვიზიაროთ თქვენი ცოდნა და დამოკიდებულება ზოგადად ამ თემისადმი და როგორ საუბრობთ და რაზე საუბრობთ ხოლმე ყველაზე ხშირად. ძალიან საინტერესოა. ვინც პირველად გვიყურებს, უნდა აღვნიშნო, რომ ეს არის ინტერაქტიული პროექტი აკვარიუმი, რომელიც ორშაბათიდან ხუთშაბათის ჩათვლით გადის საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს პირდაპირ ეთერში, ასევე Facebook გვერდ აკვარიუმზე, იქაც შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ, რა თქმა უნდა და იქაც გაგვიზიაროთ თქვენი გამოცდილება, თუ გნებავთ, თუ არა და პირადი შეტყობინება არსებობს, ანუ თუ მაინც და მაინც ჩვენს ავტომობილსახურზე არ დააფიქსირებთ ნომერს, შეგიძლიათ იქაც მოგწეროთ, თუმცა მაინც ვფიქრობ, რომ დარეკვას არაფერი არ ჯობია, ეს მყისიერად ხდება და მყისიერად დგება კონტაქტი, რაზეც თავიდან ბოლომდე აწყობილია ეს გადაცემა. ანუ ჩვენ მაყურებელმა რაც აღნიშნა, დაუშვათ ამინძე ლაპარაკი და მსგავსი თემა, როდესაც ადამიანები ცდილობენ ერთმანეთთან დაამყარონ დიალოგი, ანუ მიუხედავად იმისა, იცნობენ ერთმანეთს თუ არა, ან შეიძლება უბრალოდ დიდი ხანი არ ყავდეთ ნანახი, რა თქმა უნდა, ყოველთვის იწყება რაღაც მცირე საუბრიდან, მცირე დიალოგიდან საუბარი. ანუ ერთგვარი მიდება ხდება, ანუ ადამიანებს ზიან ანკესებით და ცდილობენ კაუჭი გამოსდონ რაღაც საერთო თემას, რომელიც აიტაცებს ორივეს და შემდეგ უკვე ვისაც გიყვართ საუბარი და ვინც ჩართულ ხალხ საუბარში, ან შეიძლება არ გიყვართ ლაპარაკი, მაგრამ მოსვენა გიყვართ და შესწრები ხართ ამ პროცესს, დარწმუნებული ვარ, ესეც ხდება. დააკვირდებით ალბათ, რომ ადამიანები როგორც კი ნახავენ საერთო ენას, სასაუბროს, შემდეგ თემები შეიძლება იცვლებოდეს, ანუ თუ ეს რაღაცნაირი მიზანმიმართული შეხვედრა არ არის, რაღაც სამეცნიერო პოლემიკა ან რამე ასეთი კონკრეტულ ორ, ასე ვთქვათ, ერთი და იგივეს გარშემო, ანუ ერთი და იგივეს მცოდნე ადამიანებს შორის, რა თქმა უნდა, თემები იცვლება. და შეიძლება ამინდიდან მართლაც დავიწყოთ და ის ყველაფერი რაც ჩამოვთვალეთ თავიდან, ყველაფერს მივედმოვედოთ, მე მაგალითად პირადად ასე ვიცი ხოლმე საუბარი და ასე ვუსმენ კიდეც. ამ ყველაფერს კი ბატონო, ამაზე მე გავაგზავნოთ, მაყურებელი ყავს ხაზზე, საღამომშვიდობის თქვენ აკვარიუმში ხართ. საღამომშვიდობის. გამარჯობა. გამარჯობათ, გიყურებთ თითქმის ყველა გადაცემას ვუყურებ და მომწონს თქვენი გადაცემა. ზოგადად ძალიან მიყვარს საუბარი. აი შემიძლია ყველაფერში ჩავერთო ყოველთვის და რა ვიცი, ხანდახან ვფიქრობ, რომ ზედმეტადაც კი საუბრობ და არ ვიცი, თუმცა რა ვიცი, მაძლევენ შენიშვნებსაც ამის გამო ძალიან ხშირად, მაგრამ მე მაინც ძალიან მიყვარს საუბარი და ზოგადად აი რა ვიცი, ყველაფერზე შემიძლია საუბრო. შეიძლება რომ გითხოთ, ანუ საიდან მიხვდით, რომ ზედმეტს საუბრობთ? ანუ იმის ხელი შეუშალეთ? არ ვიღლები, ხანდახან შენიშვნებსაც კი მაძლევენ, რომ უკვე უნდა გავჩერდე და აი ხვდები, რომ ზედმეტს საუბრობ. რა ვიცი, ზოგადად
ამას საუბრის პროცესში თუ უკვე როდესაც დაუშვათ რაღაც პერიოდის მერე ხვდებით რომ აი ბევრი დრო გააკეთეთ საუბარში შემდეგ ხვდები რომ ცოტა მეტი ვილაპარაკე და შეიძლება რომ არ მეთქვა ან არ მელაპარაკე თვითონ პროცესი საინტერესოა როგორც მივხვდი თუმცა მე მგონი მაინც საინტერესო მოსაუბრება ყოველთვის და ვცდილობ რომ თავი არ მოვაბეზრო არავის ზედმეტი საუბრით რა თქმა უნდა კი ბატონო აი სანამ დარეკავდით ამაზე ვაპირებდი კაკას და თქვენ დაგისვამთ ამ შეკითხვას ძალიან საინტერესოა მოსმენის მხრივ როგორ ხართ ანუ საუბრის დროს სხვასაც უსმენთ თუ უფრო ხშირად თქვენ ლაპარაკობთ მოსმენ არა შემიძლია რომ მოვისმინო იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეხლა თუ კი საინტერესო თემაზეა საუბარი და ხა თუ კი რაღაც არ დამაინტერესა შეიძლება არაფერი არ თქვა მაგრამ მაინც მოვისმინო თუმცა არ მაინტერესებს კი ბატონო ანუ როგორც ამბობთ საინტერესო მოსაუბრი ხართ იმიტომ რომ თან საუბრობთ თან ისმენთ ხო ალბათ მე მგონი მაინც საინტერესო მოსაუბრი ვარ რა ვიცი ისე ხშირად მაინც წარსულზე საუბრობ და ხანდახან ვფიქრობ რომ რატომ არ მინდა რომ ვისაუბრო მაგრამ ხშირად გამომდის რომ იმ წარსულს თითქოს რაღაც იმ წარსულ დროს მისტირი თუ რა ვიცი თუ რა არ ვიცი ვერ ხვდები ანუ უფრო ხშირად კარგად გახსენდებათ ეს წარსული და იმიტომ კარგად ვიხსენებ იმ წარსულს უმეტესად სიამოვნებს როდესაც აი ვცდილობ რომ კარგი რამეები გავიხსენო და ცუდი არა რა თქმა უნდა ნუ ეს ფუნქცია ჩვენს ასე ვთქვათ ცენტრალურ ნერვულ სისტემას ისედაც ახლავს ჩვენ ხშირად ვივიწყებთ ხოლმე ცუდს ეგ კი არა წლების მერე რაღაც ცუდი გამოცდილებაც სასაცილოდ არ ყოფნის ხოლმე დიახ რა ვიცი არ საუბრობ ერთადერთი რაც არ მიყვარს საუბარი თქვენ დასვით იყო ასეთი რომ კიდე რაზეც არ საუბრობ და არ მიყვარს პოლიტიკაზე საუბარი რომ არც არ მომწონს ეს ჩვენი პოლიტიკოსები ძალიან თუ ზოგადად პოლიტიკოსები არ მოგწონთ შეიძლება ზოგადადაც მაგრამ ზოგადად არა აი მაინც ანუ მიზეზი ჩვენი ახლანდელი პოლიტიკოსები რაღაც სრულდაპირებების მატყუარები და რა ვიცი აი ბევრი რაზეც არ ვსაუბრობ ზოგადად იმიტომ რომ შეიძლება ისეთი რაღაც ზედმეტი ვთქვა მე ვიღაცას ან ვატყენინო არამე და ამიტომ გაჩუმებული ვარ აჰა ანუ თვლით რომ დაუშვათ თუ თქვენი აზრით ისინი რასაც იტყოდნენ იმას გააკეთებდნენ ამ შემთხვევაში ალბათ შეიძლებოდა ამ ყველაფერზე ლაპარაკი იმიტომ რომ ნუ მაგალითად მოიყვანდით რომ აი ადამიანმა რაღაცა თქვა გააკეთა რა თქმა უნდა და თუ ვერ გააკეთა მაგალითად აი მიზეზი იმის გამო რომ მიუხედავად რომ ვერ გააკეთა მაინც კარგი ადამიანია იმიტომ რომ ცდილობდა უბრალოდ ნუ ასე მოხდა ხო რა ვიცი ეგეც არის მაგრამ ხანდახან ვერ გააკეთა არა და ხდება არ გააკეთა და არ გაითვალისწინებენ ასეც არის მე მგონი ანუ ჩვენთან უფრო ხშირად თქვენი აზრით ეს არის ნდობის ამბავი უბრალოდ არა სანდო შესაბამისად ამაზე ლაპარაკს აზრი არ აქვს იმიტომ რომ მასე ვფიქრობ მე ახლა ასეა იმიტომ რომ უყურებთ არ აქვს ლაპარაკი არაფერს აი აზრი არ აქვს მაინც არავის არ ესმის უბრალო ხალხის მაინც რასაც თავად სურთ იმას აკეთებენ რა თქმა უნდა რა ვიცი აი გადავიჭერი პოლიტიკაში არ ვლაპარაკობ მეც მე მგონი მაგრამ აი სანამ არ დამემშვიდობოთ ერთი წუთი გთხოვთ კითხავთ უბრალოდ ერთ რაღაცას ანუ ზოგადად როგორ ფიქრობთ მნიშვნელოვანია თუ არა ადამიანები ასე ვთქვათ ნუ პოლიტიკას ზოგადად თლიანად რო ავიღოთ იყოს სანდო ადამიანებისთვის რა თქმა უნდა იყოს სანდო ადამიანი ანუ ზოგადად პოლიტიკა უნდა იყოს სანდო იმისთვის რომ კონდეს უფლება რომ ასე ვიყო უნდა იმიტომ რომ ხო და გჯეროდეს იმის ვინც შენ სათავეშია ვინც აი ჩაიბარა ეს მთელი შენი ხალხის თუ სახელმწიფოს ეს ყველაფერს იბარებენ ხო სათავეში დგანან და ნამდვილად უნდა ენდობოდე და უნდა იყოს სანდო ხალხი და არა აი რა ვიცი მატყუარები და გაიძვერები და რა ვიცი და ხშირად უცოდინრები ხო არ გავაგრძელოთ ახლა არ გიყვართ ამაზე ლაპარაკი და ყველაზე ხშირად რაზე ლაპარაკობთ მაშინ პოზიტიურზე გადავიდეთ და ყველაზე ხშირად ლაპარაკობ ალბათ სიყვარულზე იმიტომ რომ თვითონ ძალიან აი რომანტიკოსი ვარ მიყვარს ყველაფერი შეიძლება ითქვას ვინც ჩემს გარშემო არის ჩემი ახლობლები და მაინც სიყვარულზე ვლაპარაკობ ყველაზე ხშირად რომ უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი უნდა ვაკეთოთ სიკეთე და ვცდილობ მეც რომ რაც შემიძლია გავაკეთო აი ეს სიკეთე და რა ვიცი ეს არის მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ. მნიშვნელოვან თემაზე სასაუბროთ. ძალიან დიდი მადლობა რომ ჩემთვის გამონახეთ რომ
კარგად ბრძანდებოდეთ, გმადლობთ. რაზე გიყვართ საუბარი ამ თემაზე ვლაპარაკობთ დღეს ჩვენი ტელეფონის ნომერია 0382 შეგიძლიათ დაგვირეკოთ ამ ნომერზე, დაელოდოთ ხმოვან სიგნალს, შემდეგ დაკიდოთ ყორმილი, ჩვენ გადმოგირეკავთ, იმიტომ რომ ციფრული ავტომატური დააფიქსირებს ხმოვანი სიგნალის შემდეგ დააფიქსირებს თქვენს ნომერს. სხვათა შორის ვინც დღის განმავლობაში ანონსებს უყურებს ხოლმე, ალბათ ნახავდით, რომ კიდევ ერთხელ ჩავშვით, ასე ვთქვათ, ანონსად ის რომ ცოტა გავზარდეთ ზომაში და საუბრობთ ზუსტად იმაზე, რომ დღის განმავლობაში შეგიძლიათ დარეკოთ და დააფიქსიროთ თქვენი ნომერი, იმიტომ რომ დავუშვათ უსმენთ ანონს, იცით საღამოს რა თემაზე უნდა ვილაპარაკოთ და დავუშვათ არ გინდათ რომ დაგავიწყდეთ. შესაბამისად გამოვუშვით ზარი, დაელოდოთ ხმოვან სიგნალს, შემდეგ დაგიდეთ ყურმილით და უკვე გადაცემის დაწყებამდე ჩვენ უკვე თქვენთან გვექნება, ასე ვთქვათ, კავშირი და ჩაგაყენებთ საქმის კურსშიც, რიგშიც და მოგახვედრებთ ეთერში იმისთვის, რომ თქვენთვის სასურველ თემაზე, რა თქმა უნდა, ვილაპარაკოთ ეთერში. ვინც ახლა შემოგვიერთდა და უკვირს რაზეა საუბარი, ზუსტად რაზე გიყვართ საუბარი, ამ თემაზე ვლაპარაკობთ. ეს ინტერაქტიული პროექტი აკვარიუმია, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის აჯარის ტელევიზიისა და რადიოს პირდაპირ ეთერში გადის ორშაბათიდან ხუთშაბათის ჩათვლით საღამოს 11 საათზე და ასევე იმავე დროს Facebook გვერდ აკვარიუმის საშუალებითაც. და კარგია რომ Facebook-ზეც ხშირად გვეკონტაქტება მაყურებელი, თუმცა ყველა ვინც გვეკონტაქტება, რა თქმა უნდა, არც ცდილობს რომ ეთერში მოხვდეს და მე ვფიქრობ, ის თქვენი მოსაზრება, რაც ფიქსირდება ხოლმე გვერდზე და რა თქმა უნდა თქვენი ნებართვის გარეშე მას ვერ გავაჟღერებთ, კარგი იქნებოდა რომ ეთერში დაგეფიქსირებინათ, უფრო მრავალფეროვანი იქნებოდა ეთერი, რა თქმა უნდა, უფრო საინტერესოც, უფრო მეტ პოზიციას გავიგებდით, უფრო მეტ გამოცდილებას გავიზიარებდით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ადამიანი რაც არის, თავიდან ბოლომდე, ასე კრებითად ეს არის გამოცდილება, სხვისთვის მაინც. და რა თქმა უნდა, კარგია თუ ეს პოზიტიური გამოცდილებაა, როდესაც ადამიანმა ბევრი იშრომა იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, საკუთარი თავი შეექმნა თავიდან ბოლომდე, შეექმნა ის მორალური და სხვადასხვა ღირებულებები, რაც მას ახასიათებს და ამას რა თქმა უნდა წლები ჭირდება და ამაში არა მარტო ოჯახი ღებულობს მონაწილეობას, ამაში საზოგადოებას ღებულობს მონაწილეობას. ეს უკვე იმ შემთხვევაში, რომ რამდენადაც პიროვნება აძლევს საზოგადოებას საშუალებას, რომ მასზე იქონიოს ზემოქმედება. რა თქმა უნდა, იძულებაზე აქ არ ვლაპარაკობ, აქ ვლაპარაკობ იმ ცოდნის და გამოცდილების გაზიარებაზე, რაც ჩვენ შორის ზოგადად ხდება ნებით, ხანდახან უნებლიეთაც ხო შეიძლება დაუშვათ ელემენტარულად ჩაიარო სადმე რაღაც ინფორმაცია მოისმინე, რომელიც მანამდე არ იცოდი და ამან იმხელას იმოდენად ზეგავლენა მოახდინოს შენზე, რომ შემდეგ მოიძიო ლიტერატურა, ჩაძვრე ინტერნეტში და გადახედო ყველაფერს და გაერკვიო ამ საკითხში და შეიძლება ასე შემთხვევით გაგონებულითაც იპოვა საკუთარი თავი, საკუთარი მიზანი, საკუთარი პროფესია და ზოგადად მიმართულება ცხოვრებაში და მსგავსი რაღაცებიც რა თქმა უნდა ხდება. თუმცა უფრო ხშირად ადამიანები ქმნიან საკუთარ თავს ბავშვობიდან, ჯერ უახლოესი ადამიანების დახმარებით, შემდეგ უკვე ნელ-ნელად რეფართოვდება და შემდეგ როგორ ვთქვა, საზოგადოების წევრი როცა ხდებით, შემდეგ უკვე საზოგადოებას ღებულობს და ჩვენს ღებულობთ საზოგადოებას, ეს რაღაცნაირი პროცესია, რომელიც შემდეგ აი საზღვრის ჭიდილი მიდის შინაგანსა და გარეგანს შორის და აი აქ ბოლომდე, ასე ვთქვათ, იბრძმედება ადამიანი. რა თქმა უნდა, საზოგადოებაზეც ბევრი რამ არის დამოკიდებული, თუმცა არსებობს ადამიანებიც ისეთები, რომლებიც ნებისმიერ თითქმის, მოდით, მაინც დავიტოვოთ რეზერვად ცოტა ენერგია, თითქმის ყველა საზოგადოებაში ახერხებენ საკუთარი თავის რეალიზებას. რა თქმა უნდა, დავუშვათ
უკეთეს საზოგადოებაში ის უფრო მეც მოახერხებდა, მაგრამ არც აქ არ გრძნობს თავს ცუდად, ისევე როგორც ეს თევზი აკვარიუმში. ჩვენ კი მაყურებელი ყავს ხაზზე საღამომშვიდობის, თქვენ აკვარიუმში ხართ. საღამომშვიდობის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. საკმაოდ საინტერესო თემა არის მართლა, იმიტომ რომ რაზე მიყვარს საუბარი, ეს ზოგადად რომ მიყვეთ ადამიანი ვარ, რომელსაც საუბარი ძალიან უყვარს და რამე თემას, რაც არ უნდა იყოს, რომელსაც იფიქრებენ თქვათ მეგობრების წრეში ან სადღაც ყოველთვის ისე ოპტიმისტურად ხოლმე ჩემსაც ვაფიქსირებ და ხშირად იმის გამოს მეჩხუბებიან რომ გაჩერებაო შენო არის. ამიტომ არ დაგველაპარაკო, მაგრამ ყველაზე საყვარელი თემა, ასე რომ ვთქვათ, ჩემთვის პირადად ერთი ასეთი განსაკუთრებული არ არის, რამდენიმე არის. პირველი ეს რაც უნდა ისეთი იყოს ცოტა საკამათო თემა მიყვარს ოცეცაც ადამიანის მსოფლმხედველობის რელიგიას და ნაკითხები თუ რას ნიშნავს მასის რელიგია და თქვა რატომ არის რაღაც იმ რელიგიის მიმდევრები და მეორე რაც არის ხოლმე მიყვარს ხოლმე ეს გამოცდილებებზე საუბარი და ხობის გამოცდილებებზე და მოგზაურობაზე თქვა აი მოგზაურია და გამოცდილება აქვს და რა უნახავს ცხოვრებაში მოკლედ ასე მიყვარს ადამიანების გაცნობა და რელიგიაზე ხოლმე იმიტომ ეკითხები რომ რაღაცა ჩემი ესეთი საკითხია პრობლემური ჩემთვის ძალიან იმიტომ რომ ბევრი კითხვები მიჩნდება ხოლმე ამ საკითხთან დაკავშირებით ამიტომ ხშირად ვთქვი ხოლმე რომ ბევრ ადამიანს ამაზე დაველაპარაკო და გამოვკითხო აი ვის როგორი აზრი აქვს ვის რას ფიქრობს იმიტომ რომ მე ხოლმე ერთ რაღაც ჭეშმარიტ აზრზე ვერასდროს ვერ ვყალიბდები ამ საკითხთან დაკავშირებით. ანუ როგორც ვიცით, აქამდე ვიცოდით და ახლაც იგივე ხდება პრინციპში, თქვენ საკუთარი თავის ძიებაში ხართ. დიახ, საკუთარი თავის ძიებაში. ყველაზე იშვიათად რა თემაზე ლაპარაკობთ და თუ არსებობს თემა, რომელიც აი გძულთ და აი არანაირად არ საუბრობთ ამაზე არასდროს. ანუ ამ თავს არიდებთ ყველანაირად. ეგეთი რომელიც არ მიყვარს ისეთი რომ არ ვილაპარაკო არა ეგეთი თემა არ მაქვს მაგრამ პირდაპირ არ მიყვარს ხოლმე პოლიტიკაზე საუბარი ყველაზე მეტად არ მიყვარს ვარიდებ ხოლმე თავს იმიტომ რომ ეგ ისეთი თემა სადაც ვთვლი რომ ზოგადად იმ თემაზე არ ვლაპარაკობ რომელსაც ვთვლი ნაკლები ინფორმაცია მაქვს იმიტომ რომ არ მინდა ისეთ თემაზე ვლაპარაკო და ისეთ თემაზე დავფიქსირო საკუთარი აზრი რომელსაც ჯერ დაფიქრი არ მაქვს იმიტომ რომ ეს თემა ხოდა არსებობს რომელიც მეტნაკლებად მაქვს ინფორმაცია მაგრამ ახლა არ ვიცი ამიტომ ვარიდებ თავს და არ ვლაპარაკობ ისეთ თემაზე მაგრამ ზოგადად ეს ერთადერთი არის ეს რაღაცა პოლიტიკა ამ თემაზე რომ იწყება საუბარი ერთ-ორ სიტყვას ვამბობ ხოლმე მაგრამ მალე ვჩერდები იმიტომ რომ არ მისიამოვნებ რეალურად ამ თემაზე საუბარი თან ცოტა აპოლიტიკური ადამიანი თორ და უბრალოდ ნაკლებად ჩავერიო კი ბატონო მაშინ თქვენ უკვე სამივე მაყურებელმა ვისაც ვესაუბრები ანუ ყველაზე ისეთ უკიდურესი ამბავი არის რაც პოლიტიკურად ფანატიკურად განწყობილ ადამიანთან საუბარი თქვენაც კითხავთ ამას პოლიტიკის ბრალია ეს ჩვენთან როგორი პოლიტიკაცაა იმისი თუ ზოგადად საერთოდ ანუ პოლიტიკა არ მოუწონთ მე ვთვლი რომ ეს სოფლიოში ზოგადად პოლიტიკა ისეთი საკითხია მქონია უცხოელებთანაც საუბარი რამდენჯერმე ამ საკითხთან დაკავშირებით და ყოველთვის მიხსოვდა რომ არა პოლიტიკა ყველგან პოლიტიკაა და ყველგან რაღაცა აი ყველაზე საკამათო თემაა და უბრალოდ ისეთი თემა რაზეც აი მე ვფიქრობ რომ ეს ადგილას დგომა აი მიწისკერნა არაფერი არა უბრალოდ ყველა მაინც თავის აზრს დააფიქსირებს ყველა მაინც იმას რას უნდა არა და ზოგჯერ ძალიან სენსიტიური თემაა და ბევრი კამათი ბევრი ჩხუბს მოსდევს ამ ყველაფერს და ამიტომ ვარიდებ ხოლმე მაგრამ ჩვენთან ქართველებში უფრო აფექტური ადამიანები ვართ და მაგიტომ არ მიყვარს ხოლმე იმიტომ რომ ჩვენთან ისეთი ტენდენცია რამე თუ ბიზნეს საწინააღმდეგო აზრი გაქვს ან აი ვდები რომ ვიცი რამე არ მოსწონს შენი აზრი სამწუხაროდ დიდი ალბათობა იმის რომ რაღაცა გესწროთ ანუ შეურაცხყოფად აღიქმება აზრის არ მოწონება ანუ რაღაცა აზრთან გაიგივებულები ვართ ხო მოსაზრებასთან
მასე ვფიქრობ, იმიტომ რომ აი ხო შეიძლება რომ ყველას თავისი აზრი ქონდეს და ყველა თავისი აზრი დააფიქსიროს, თუნდაც პოლიტიკაზე. მიუხედავად იმისა, რომ ბევრჯერ მე პირადად პოლიტიკასთან დაკავშირებით დამიწყდა საუბარი, რომ ეს ჩემი აზრია და მე ასე ვფიქრობ, მაინც რაც არ უნდა მეთქვა, დროს აი შენ მასე რატო ფიქრობ და შენ რასაც ფიქრობ არასწორია და ასე რაღაცები და მაგით ვწერა რომ აი არ მაქვს ამის. ანუ ფაქტობრივად პოლიტიკა არავის არ გვიყვარს, მაგრამ ყველა ექსპერტები ვართ პოლიტიკაში და ყველა ხშირად ადამიანებს გვაქვს რაღაცა ჩვენი ხედვა და ხანდახან ამ დროს ვფიქრობ ხოლმე რატო უჩნდება ძალიან ბევრს თუნდაც პოლიტიკაზე მოსაუბრი ადამიანს იმის სურვილი რომ რაღაცნაირად მონარქი ყავდეს ან აი როგორც ერთპარტიული სისტემა იყო ხოლმე. ამის სურვილი, იმიტომ რომ იცის რომ იქ რამდენიმე ათეული თუ ასეული ადამიანი გადაწყვიტავს ყველაფერს, მე არანაირი პასუხისმგებლობა არ მექნება და არც ვისაუბრებ ამ პოლიტიკაზე, იმიტომ რომ აზრი არ ექნება, იმიტომ რომ ჩემ ხმას არანაირი მნიშვნელობა არ ექნება. absolutely კეთილობიცა და ისეთი პარადოქსული მოვლენაა რომ აი მე პოლიტიკა არ მიყვარს ან პოლიტიკა ჩემგან შორს მაგრამ პოლიტიკის გამო შეუძლია რომ საერთოდ არ ვიცი პრესები ფიქრობ რომ აი მე მეთქი აი საერთოდ რა აზრი ქონდა შენთან საუბარს იმიტომ აზრია თუ თან ეგეთი მიგო მაქვს აი ზოგჯერ არის რომ მეკითხება ჩემს ვიღაცამ ვთქვათ აი შენი აზრით როგორ ფიქრობ როგორც ეკითხები ადამიანს და მე ეს დამოუკიდებლად ჩემი აზრით და ვაგრძელებ და ეგრევე რომ შეეცვლებათ ხოლმე რას ქვია შენი აზრი რატო ფიქრობ შენ მასე რატომ უნდა ფიქრობდე შენ მასე და მე მეთქი ხომ კითხე ჩემი აზრი ეს არის ჩემი აზრი მაგრამ პოლიტიკას მაინც თვლი რომ არ ვარ იმდენად გარკვეულს რომ მოაქვს თავი რომ თქვათ მაგალითად თუნდაც Facebook-ზე ყოველ წამწუთში რა პოლიტიკური პოსტები იდება, ეგეთი არ ვარ მე სახედული პოლიტიკაში და არ ვაქცევ ყურადღებას, ჯერჯერობით არ მაინტერესებს. და ზოგადად ვავიდებ ხოლმე თავს, მაგრამ თუ მაინც და მაინც მეკითხებიან თქვათ შენი აზრით და რაღაც საფიქსირება რომ მინდა, ძალიან ლაკონურად ხოლმე რაღაცა ერთ-ორ სიტყვას თავაგდებ და ეგ არის და მოჩა. კი ბატონო, გასაგები, ანუ სანდო უნდა იყოს, მაგრამ რო არ არის, ამიტომ აზრი არ აქვს ამ ყველაფერს ლაპარაკს. იმიტომ რომ აქ შეხედულებაში არაა საქმე, უბრალოდ ვიღაცის ძალაუფლებაშია საქმე. ან ხალხს ასე გონია. ნამდვილად კეთილობით. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. გავიგეთ, რაზე საუბრობთ ხოლმე, ვისაუბრობთ თან ამ რამდენიმე წუთის განმავლობაში, კარგად იყავით. დღეს ვსაუბრობთ თემაზე, რაზე გვიყვარს საუბარი. და ვცდილობთ გავერკვიოთ იმაში, თუ ყველაზე ხშირად რაზე ვლაპარაკობთ, ყველაზე იშვიათად რაზე ვლაპარაკობთ, რა თემას საერთოდ არ მოგწონს, რა მიგვაჩნია, ანუ შეიძლება ვლაპარაკობდეთ ყველაზე ხშირად რაღაც თემაზე, მაგრამ უშუალოდ მნიშვნელოვნად სულ სხვა საუბარი მიგვაჩნდეს, რომელიც გაცილებით იშვიათად ხდება. ამ შემთხვევაში არ ვიცი რამდენად დამეთანხმებით, მაგრამ არის რაღაცნაირი საუბრები, რომელიც მართლა იშვიათად ხდება, როდესაც ადამიანები რჩებიან რაღაცნაირად პირისპირ, მაინც შეიძლება ეს ორი ადამიანი იყოს, შეიძლება იყოს სამი, მაგრამ უფრო ხშირად ორ ადამიანის შორის ხდება, როდესაც აი დაემთხევა რაღაცნაირად ზოდიაქოც, მზემთვარესთან ამინდიც ყველაფერი და აი ღია გულგახსნილი საუბარი თავიდან ბოლომდე, რომელიც შემდეგ მსგავს ტიპის საუბარი გენატრება ხოლმე და ალბათ თითოჯერ მაინც ყველას აქვს გამოცდილი. ჩვენ მაყურებელი ყავს ხაზზე საღამომშვიდობის თქვენ აკვარიუმში ხართ. საღამომშვიდობის. გამარჯობა. როგორ გძანდებით? კარგი, თქვენ როგორ გძანდებით? კარგად ვიხარით. ლა, თქვენ საუბარზე რაზე გვიყვართ ჩვენ საუბარი? მე თვითონ მიყვარს იმაზე საუბარი, რომ გული რო არ ვატკინა ადამიანს. პოზიტივზე რო ვილაპარაკო, თუ რამე გამაჩნია და ვიცი, რომ შეუმატო ადამიანს. თუ ამჩნევ ის ვერეტოლება ჩემს, მე თვითონ შეიძლება ნაწყენი დავტოვო ჩემი თავი, ვიდრე ის კაცი და ვაგრძნობი იმას, რომ დაუფიქრდე ნებისმიერ იმაზე, ჩაუფიქრდება ადამიანი ლაპარაკი, ეხლა ღმერთმა მოგვანიჭა ეს ლაპარაკი, რომ ერთმანეთს შევატყობინოთ, კაი ისა ამბავი და ცუდი ამბავის. ენა შეუძლია კაცი მოკლას, ენა შეუძლია კაცი გამკურნოს. ეს ჩვენზეა, ჩვენ რითი ვართ დაწყობილი, იმას გადავცემთ სხვას. ეხლა ნებისმიერი ადამიანი ან ჭორაობს სხვაზე, ზის უნერგავს, ან და დადები პოზიტივზე ლაპარაკობს. როცა პოზიტივზე ლაპარაკი,
მაშინ ეს მკურნალი ადამიანისთვის თუ რამე შეგიძლია ადამიანო შეხმატო ადამიანს, გაიქნება რომ ილაპარაკო მეტი, რომ გასაგებად იყოს ყველასთვის. ეხლა ჩვენ ომის დაწყებამდე სოხუმში რო ვიყავით, უფროსი პარავდა სიმართლეს, რომ მუშაობდი, დარგვაძლევდა და რაღაცაებ დღეს ხვალ და ამით მიქონდა და როცა დაიწყება მდგომარეობა, მაშინ ლაპარაკით ვინერგება ჩვენ რომ ისინი ცუდები არიან, ის მინისტრის, MVD-ის მუშაკის, იმის მუშაკია და არა და იმათ მე არ ვიცნობდი, მაგრამ ეს პირადად ეს ადამიანი ჩემდა მიმართ იმსახურებდა ზის და უნდობლობას. იმის ლაპარაკიდან გამომდინარე. გამიგეთ, ნებისმიერ ლაპარაკს უაზრო ლაპარაკი არ არსებობს. როგორც უაზრო კაცი არ არსებობს. ხოდა ჩვენ როგორიც ვარ ცხოვრებაში, ჩვენ პირველი ისე კარგად თქვა, ჩვენ თავზე თუ ვილაპარაკებთ, ჩვენ უნდა ავაწყოთ პოზიტივად ჩვენი თავი, რომ ერთმანეთს გადავწეთ, არსებობა არის, ბრძოლა არის არსებობისათვის, სიყვარულისათვის. რომ მე ვინმესთვის არ მithხოვნია ამ ქვეყნად მოსვლა, მაგრამ რახან მოვედი ამ ქვეყნად ვაფასებ სიცოცხლეს და არ მინდა რომ მოვდე. მე დღესაც რო ვიცოდე რომ მოვდები, ეხლაც ვიქნებოდი მკვდარი. მე არ ვფიქრობ სიკვდილზე. რახან სიცოცხლეს კი მოვა თავისი დრო ყველაფერი და იმას ვეკითხები დღე-დაღამე, იმაზე მიყვარს ლაპარაკ, თუ რაზე მოვედი ამ ქვეყნად. ყველა ვიბძვით, კაირო ჩავიცვათ, კაირო ვჭამოთ, კაირო გვეცვი ისა სახლი რო ქონდეს და კარგად რო ვიცხოვროთ და მასშტაბლები რო ვიყოთ. ყველაფერი ვიდის სიტყვებისაგან ადამიანი და ჩვენ არ შეგვიძლია სიტყვება ერთმანეთს ეს ჩვენი იმას გაგებაში ის უნდა შემოვიდეს რომ როგორ შევუწყოთ ერთმანეთს ხელი რომ წინ წავიწიოთ შენ თუ გაქვს სიხარული მეც მექნება შენ ჩვენთან გაიზიარე დილით რო ვდგები და მხიარულ მეზობელს ვხედავ ის მე გადამედება და იმ მხიარულობით ცხოვრობ გამიგეთ ჩვენ ერთმანეთს ვმატებთ ამ პოზიტივს ჩვენ ეს უნდა შევიგნო გამიგეთ ჩვენ ერთმანეთი უნდა ხელი უნდა მოუმართოთ იმაში რომ წინ წავიწიოთ შემოგარგებო ყველაზე დიდი ის არის ოჯახი ეხლა რა ძალა ამ ცხოვრებაში რა ძალა გვაიზულებს და გვამაგრებს თუ არა და უაზრო რაღაცა ძალა ჩვენზე ბატონობს ისეთი ძალა რომ რაღაცას ვემსახურებით და როგორ მოვიხმაროთ ეს ძალა როგორ იყოს ის ძალა ჩვენთან მიმართ ყველაფერს აზრია გამიგეთ ამიდან გამომდინარე რაღაცეებში ადამიანი რაღაც კუთხეებშია მიმწყდეული და საერთო პოზიტივი ის არის რომ სასიკეთოდ ვიარსებოთ და ვილაპარაკოთ ერთმანეთში რომ ერთმანეთს სიხარული გაუხოთ იმიტომ რომ ჩვენი ეს დღევანდელ ჭიულში ყველაფერი მოდის პროპაგანდიდან შენ არიცი ადამიანო შენ სიაინიდან შენ ამბობ თუ ვიღაცა მოძღვრავს კარგზე ის მოძღვრავს იმას ყველა მოძღვრავს ერთმანეთს ის ცუდიც მოძღვრავს ცუდზე გამიგეთ იმიტომაც ცუდი რო წითლება რო დაგვიტოვეს ცუდი მოძღვრება ამიდან ჩვენში ყველაზე სამარცხვინო ის წამოწეულია წინ ალექსანდრე მაკედონელის არისო მთელი მსოფლიო დააჩვენა მაგრამ ერთმანეთში ჩადიოდნენ უბედურობასაც და 33 წელს ვერც გადაცილდა დაწყდა და იმიტომ რომ იქ არისო თავარი რა სიწმინდე შემოგარგებო ეხლა ჩვენ თუ ავეწყობით ქურდულად სახსოვრო ვერავაში გამიგე თუ მოუპარავთ ცემეს თუ მოუპარავთ რაღაცებს მაგი მერყევი იქნება და დაინგრევა ასეა ჩვენი ოჯახია ჩვენი სხეული გამიგე ტყუილად ვერ ავეწყობი და იმის პატივმცემელი არ უნდა ვიყოთ ჩვენ ვართ ჩვენ თავის ადგილას აქვს ადამიანს ყველაფერი თვალი ცხვირი ეს მოწმობს იმაზე რომ მართლად უნდა ვიცხოვროთ, მართალ ცხოვრებას უნდა ვცეთ თაყვანი. ვაჟკაცობა იმაში ეხლა მე კი არა დანაშაული, ჯობიჭობა და ვიღაცა ჩვენ ვაჟდილები ვარ და ამას ვწირავ თავს. უბრალოდ ცოდნა გვაკლია. რაშია თავი შესაძლებელია კულტურა ყველაზე დიდია, ვინც ნეტარი არის ის ვინც უზამთრებს მეგობრისათვის. ვაჟკაცობა ამაშია ჩვენ ერთმანეთს პოზიტიურად რო ველაპარაკოთ და თუ რამე არ ვიცით ერთმანეთს რო შევმატოთ. მე ამაში ჩემი მოსაზრება ასეთი ამაში ვხედავ გამოსავალს. კარგად გასაგებია ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ. მე გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება და გამოცდილება. კარგად ბრძანდებოდეთ. პროდიუსერს მინდა ვკითხო რაღაცნაირად გრძნობ რომ ძალიან ცოტა დრო დარჩა 1 წუთი და რაღაცნაირად რეზუმირება რომ გავაკეთოთ. ანუ მაინც მეც ასე ვფიქრობ რომ ხშირად მიხვდავთ იმის რა თემაზე არ უნდა ვლაპარაკობდეთ, შემოგვაქვს საკუთარი თავი.
იმიტომ რომ თემის გარდა ჩვენ შემოგვაქვს ჩვენი დამოკიდებულება, ემოციები ყველა იმ თემაში, რაზეც ვლაპარაკობთ, მიუხედავად იმისა, რაზეც არ ვლაპარაკობდეთ. ვთანხმდებით იმაზე, რომ სიტყვებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, უმნიშვნელოვანესი ასე ვთქვათ, ფრაზაც ისაა, რომ პირველად იყოს სიტყვა და სიტყვამ ასე ვთქვათ, მისცა ადამიანს საშუალება, რომ თავიდან ბოლომდე მოსულიყო აქამდე, დაუშვათ აი ველური ცხოვრებიდან და ჩამოყალიბებულიყო, როგორ მოახერხეთ ახლა ცივილიზაციის აწყობა ეს სხვამ განსაჯოს ან მომავალმა, როდესაც ილაპარაკებს ისტორია წარსულზე და კარგი იქნება, იმიტომ რომ ინფორმაცია დღეს აღარ იკარგება და შესაბამისად დღეს რაღაცები არ ვიცი წარსულზე, როდესაც დამწერლობა უშუალოდ ხელით იყო და ასე შემდეგ, დღეს ციფრულად ინახება ყველაფერი, ეგ კი არა, იგივე Facebook-ის საშუალებით ნებისმიერი ადამიანის ისტორია თავიდან ბოლომდე გადაშლილი იქნება, ასე ვთქვათ, წიგნივით და არაფერი არ დაიკარგება, მოკლედ, შესაბამისად ისინი შეგვაფასებენ, ხოლო დღეს ასე თუ ისე ვიცით, რომ სიტყვას მოაქვს უდეს ბედნიერებაც და ძალიან დიდი უბედურებაც, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც ასე ვთქვათ, ცარიელი კასრიდან მოდის სიტყვები და არა სავსედან. ბუნებრივია გასაგებია, რასაც ვლაპარაკობ, შესაბამისად თუ მარტო საქმეზე, რა თქმა უნდა, ვერ ვილაპარაკებთ, ჩვენც გვჭირდება დასვენება, ჩვენს ენასაც გვჭირდება დასვენება და ზოგადად დაუშვათ ფსიქოლოგიის ძალიან ბევრი მიმართულება თვლის, რომ ფიქრიც არის, ასე ვთქვათ, ინტროეცირებული საუბარი. ანუ ჯერ ადამიანი იწყებს ლაპარაკს და შემდეგ იწყებს ლაპარაკს პირის მოძრაობის გარეშე. იმიტომ რომ თუ დააკვირდებით ერთი წუთით თუ გაჩერდებით და ფიქრს გააყოლებთ უშუალოდ ცნობიერებას, გაიგონებთ იმ სიტყვებსაც თქვენს თავში, რა თქმა უნდა, თუ რას ფიქრობთ და როგორ მიმდინარეობს. და მიხვდებით, რომ ეს საუბარიც ფიქრის მანერაც ისეთივე გაქვთ, როგორც ლაპარაკობთ. და შეიძლება ეს ასე ვთქვათ, მიმდევრობაც მოგეწონათ. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით, ხვალ 11 საათზე საღამოს ისევ შევხვდებით ერთმანეთს, აქვე კარგად ბრძანდებოდეთ.